ეროვნული ბანკის შესახებ კანონი პარლამენტში მეორე მოსმენით სავარაუდოდ ამ კვირაში გავა ცვლილებები ეროვნული ბანკის შემადგენლობიდან საბანკო სფეროს ზედამხედველობის სამსახურის გაყვანას ითვალისწინებს. კერძოდ კანონპროექტით საფინანსო სექტორის ერთადერთი სახელმწიფო ზედამხედველობის ორგანო საჯარო სამართლის იურიდიული პირი საქართველოს საფინანსო ზედამხედველობის სააგენტო იქნება. ეროვნული ბანკის ფარგლებში მოქმედი საფინანსო სექტორის ზედამხედველობის კომიტეტი კი უქმდება. 78 ღმერთ ერთის წინააღმდეგ ეროვნული ბანკის შესახებ კანონში ცვლილებები პირველი მოსმენით პარლამენტმა გასულ კვირას მიიღო. ეხლა ბუნებრივია მეორე მოსმენა ნიშნავს რომ უკვე მუხრობრივ გახილვებს. რა თქმა უნდა, ალბათ დაგჭირდება საკითხები, რომელზეც შენიშნები იქნება. ჩვენ ეხლა მე მაგალითად მოვისმინე რამოდენიმე შენიშნა, მაგალითად ეკონომიკის მინისტრმა სხვა, რომელსაც გარკვეულ საკითხზე აქვს თავის მოსაზრება, სიამოვნებით მოვისმენ და ახლობით გავიგე თქვა რამოსაზრება, ის ამბობდა რომ თქვა სტანდარტი იმისა თუ კვალიფიკაცია რა კვალიფიკაციის უნდა იყოს თქვა საბჭოში თქვა წარსადგენი პირი უნდა იყოს მაღალი და უნდა იყოს ეს თქვა მოცემული ჩვენ ისე რაც აქვს ფიქრობით ამაზე უნდა იყოს მაღალი სტანდარტი ეროვნული ბანკის საბჭოს სტანდარტის მიხედვით